როგორ დავიცვათ თავი ბოროტისაგან? წმინდა გაბრიელ სალოსის რჩევა. წმინდა გაბრიელ აღსარებელი და სალოსი ბოლო დროს გვეუბნებოდა ხოლმე ასეთ სიტყვებს, რომ დადგებაო დრო, თქვენ ამას მოესწრებითო, რომ ხილული გახდებაო თქვენთვისო ბოროტიო. გეჩვენებათო ყველას, ორი რამე უნდა გააკეთეთო. არ შეგეშინდეთ, ყურადღება არ მიაქციოთ. იცოდეთ, რომ თქვენზე მას ძალა არ აქვს, თუ თქვენთვისთან არ დაუშვებთ მას თქვენთანო. ღმერთზე ეფიქრეთო და განკარდება და წავა იმ წუთში. იმიტომ რომ ეს ხდება, ეს მოდის, ეს და მეორე რა. ორი რამე, არ შეგეშინდეს მისი. თუ შეგეშინდა და დაგიპყრობს. და მეორე, არ მიაქციოთ ყურადღება. აი ის რასაც არ ნაკეთებდეს, არის ყურადღება ილოცე, გაქრება იმ წუთში და წავა ის პირდაპირ გასწავლე და წმინდანი, რომელიც აი ჩვენ წინ იყო.